ფოთისა და ხობის მიტროპოლიტის მაღალყოვლად უსამდელო ესი გრიგოლის სააღდგომო გზავნილი ეპარქიის სამწყსოსადმი. ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო და დედანო, ძმანო და დანო, სულიწმინდის მადლში შობილო ძვირფასო სამწყსო, ქრისტე აღსდგა. გილოცავთ უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს და აი ამ მოვლენით განცდილმა სიხარულმა გამშვალოს ყოველი თქვენგანის გული და გონება, რათა მიიღოთ და განიცადოთ სიმდიდრე სიტყვოებისა, რომელიც ახლავს დღევანდელ დღეს. გიხაროდეთ, აღსდგა ქრისტე მკვდრეთით და იქმნა იგი დასაბამ შესვენებულთა, აწუკვე განლო დიდმარხვის დღეებმა, რომელთა განმავლობაში ეკლესია გვამზადებდა ამ დიდებულ დღესთან შესახვედრად. დადგა ჟამი სიხარულისა, მას იხარეთ ყოველთა უფლისა თანა, ნუ შეგიპყრობთ ეჭვი, ნუ შეშინდებით, კაცთ მოყარია უფალი ჩვენი, ნუ სწუხარ და ნუ ჰგოდებთ ცოდვათათვის, რამე თუ შემდობელი ჩვენი აღმოვწყინდა საფლავით. აღსდგა ქრისტე და ცხოვრება მოქალაქობს. ბრწყინვალე აღდგომა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი არის საყოველთაო მნიშვნელობის მოვლენა. ამ თემას ეკლესიის დაფუძნების დღიდანვე ცენტრალური ადგილი უკავია წმინდა მოციქულთა ქადაგებებში, რადგან იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომა ქრისტიანული რწმენის საფუძველს წარმოადგენს. ამის ნათელი დადასტურება წმინდა პავლე მოციქულის სიტყვები კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში: თუ ქრისტე არ აღმდგარა, ფუჭია ჩვენი ქადაგება და ფუჭია თქვენი რწმენაც. თუ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვართ ქრისტეს მოიმედენი, კაცთა შორის ყველაზე საწყალობელნი ვყოფილვართ. ძვირფასო შვილებო, იესოს მკვდრეთით აღდგომით დაირგვა ბჭენი ჯოჯოხეთისანი და ადამიანს გზა გაეხსნა სიცოცხლისკენ. მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე, ბრძანებს ჩვენი ცხოვრების წინამძღვარი. იესო ქრისტეს ამ სიტყვებს ეფუძნება მართლმადიდებელი ეკლესიის დოგმატი წმინდა აღდგომის შესახებ. ამაზია აგებული სააღდგომო ღვთისმეტყველებაც. წმინდა აღდგომის საიდუმლო, რომელიც მთელი თავისი ძალითა და დიდებულებით წარმოჩინდება აღდგომის ღამეს, უკვე გოლგოთაზე იწყებს გამჟღავნებას, მაცხოვრის ჯვარცმისას. რამე თუ ჯვარი არის არამხოლოდ სამარცხვინო ძელი, რომელიც დამნაშავისათვის არის განკუთვნილი, არამედ არის გამარჯვებისა და ზეიმის მომასწავებელი ნიშანი. დღეს ჩვენ დღესასწაულობთ და ვზეიმობთ, რამე თუ უფალი ჩვენი ჯვარზე არის რუსმნებით მიშვალული, ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი. გასაოცარია და ფრიად მეტყველი წმინდა პავლე მოციქულის სიტყვა, რომელიც აღდგომის მსახურებისას იკითხება: სად არს სიკვდილო საწერტელი შენი, სად არს ჯოჯოხეთო ძლევაი შენი, რამე თუ საწერტელ სიკვდილისა ცოდვაი. იესო ქრისტემ თავისი ჯვარცმით სიკვდილს გამოაცალა საფუძველი, ცოდვის ტყვეობიდან დაიხსნა ადამიანის მოდგმა, დაკარგული თავისუფლება დაუბრუნა მას და გზა გაუხსნა ნამდვილი ცხოვრებისაკენ. ამიერითგან არ ღარახართ მონა, არამედ შვილ. ამ სიტყვებით შეაგონებს ბრძენი პავლე გალატელ მორწმუნეებს: მერვე საუკუნის უდიდესი მოღვაწე, ღვთისმეტყველი და ფილოსოფოსი ღირსი იოანე დამასკელი თავის ერთ-ერთ ფუნდამენტურ ნაშრომში მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა წერს: ყოველი ქმედება იესო ქრისტესი, მის მიერ აღსრულებული სასწაულები, რა თქმა უნდა დიდებულია, ღვთაებრივია და საკვირველი, მაგრამ ყველაზე საკვირველია პატიოსანი ჯვარი მისი. რამე თუ სწორედ ჯვრით იქმნა გაუქმებული სიკვდილი, დაძლეულ იქმნა პირველქმნილი ცოდვა, ჯოჯოხეთს გამოსტაცა მსხვერპლი და მიანიჭა მას აღდგომა, სამოთხის კარი გახსნილია. ახალი აღთქმის ეკლესიის მთავარი იდეაც სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ გაამხნეოს ადამიანები და სიხარულით აღსავსე სიტყვა მიიტანოს მათთან, ახაროს მათ გამოხსნისა და მომავალი აღდგომის შესახებ. ამიტომაც ახალი აღთქმის ეკლესიისთვის, როგორი სიძნელეების წინაშეც არ უნდა აღმოჩნდეს იგი უცხოა პესიმისტური განწყობები, უიმედობა, თანახმად წმინდა სახარებისეული სწავლებისა
ჩვენ სამწყსო ქრისტეს ეკლესიისა უნდა აღვივსოთ ოპტიმიზმით და თამამად გაუსწოროთ თვალი იმ სირთულეებს ჩვენი სულიერი და საზოგადოებრივი ცხოვრების წინსვლას რომ აბრკოლებს. აქტიურად დავკავდეთ ჩვენს წინაშე არსებულ გამოწვევებთან ღირსეული გამკლავებით. იმისთვის არ უღვაწია ჩვენ სულიერ წინაპრებს რომ დღეს წარსულს ჩავბარდეთ. ეს არ იქნება, ამას ვერ დაუშვებთ. როცა საფრთხეებზე ვსაუბრობთ, უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან შიდა და გარე საფრთხეები, რადგან თუ გარე საფრთხეებს ობიექტური მიზეზი აქვს, შიდა საფრთხეებს სუბიექტური ფაქტორები განაპირობებს. მაგრამ არის შემთხვევები, როცა შიდა და გარე საფრთხეები ერთად იყრის თავს, რაც კიდევ უფრო ართულებს ხოლმე მდგომარეობას. გასულ წელს განვითარებული მოვლენების ჩვენეულმა ანალიზმა დაგვანახა, რომ ასეთი გამონაკლისების რიცხვს მიეკუთვნება მაგალითად დეკანოს გიორგი მამალაძის საქმე. და რადგან ეს საქმე ვახსენეთ, ისიც უნდა ითქვას, რომ ჩვენი ვარაუდით ხსენებული სასულიერო პირი სასჯელ სიხდის დანაშაულისთვის, რომელიც მოკლებულია ყოველგვარ დამაჯერებლობას. სამაგიეროდ არ არის ბოლომდე მიყვანილი შესწავლა გამოკვლევა იმ საქმისა, რომელმაც 2017 წლის თებერვალში გერმანიაში მკურნალობისას საფრთხე შეუქმნა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სიცოცხლეს. და ვფიქრობთ, რომ მიზანი ამ ვერ განხორციელებული ვერაგული ჩანაფიქრისა კიდე უფრო შორს მიდიოდა და სავარაუდოდ გულისხმობდა საქართველოს ეკლესიის მართველობაში არსებული კონფიგურაციის შეცვლას. სწორედ იმიტომ, რომ დღემდე არავინ არის ამ საქმეში გამოვლენილი, მიგვაჩნია, რომ საფრთხე კვლავ არსებობს. მისი პირობითი სახელია შეთქმულება საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ. შესაბამისად, ეკლესიის დღეს არსებული ავტორიტეტისა და მისი რეალური გავლენების გათვალისწინებით საფრთხეშია ქვეყნის მომავალიც. გავიმეორებთ, ამ დასკვნამდე მიგვიყვანა მოვლენების ჩვენეულმა აღქმამ. ჩვენ ეკლესიის წინაშე არსებული საფრთხეების თემას საგანგებოდ ვეხებით, რადგან მათი გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში გვექნება ასევე გაუთვალისწინებელი და მძიმე შედეგები. ამიტომ საჭიროა, რომ დროულად მოხდეს მოვლენების შეფასება და მათზე სათანადო რეაგირება. ქრისტეს ეკლესია არათუ დღეს, არამედ არსებობის პირველივე დღეებიდან იყო და არის ბრძოლისა და თავდასხმის სამიზნე. ამის შესაბამისი ცოცხალი გამოცდილება აისახა როგორც კანონიკურ სამართალში, ისე მისი ისტორიის ამსახველ წერილობით ძეგლებში, რომელიც 2000 წლის მანძილზე იწერებოდა მოწამეობრივი სისხლით. შესაბამისად, ეკლესიაში დაგროვილი ისტორიული და სულიერი გამოცდილება გვაძლევს საფუძვლიან იმედს და ძალას, რომ სათანადო პასუხი გავცეთ თანამედროვეობის გამოწვევებს. ხოლო ამისთვის აუცილებელია ქმედითი ღონისძიებების გატარება, რაც შეუძლებელი იქნება არსებული მდგომარეობის შეფასებისა და კრიტიკული ანალიზის გარეშე. აღნიშნულიდან გამომდინარე, გამოვყოფთ რამდენიმე მიმართულებით არსებულ პრობლემას და მათი გადაჭრის ჩვენეულ ხედვას. ქვემოთ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეკლესია როგორც ინსტიტუცია უფრო დაცული იყოს და შეძლოს ღვთისმიერ დაკისრებული მისიის წარმატებით განხორციელება ახალ რეალობაში, რომელშიც თანამედროვე მსოფლიო და მათ შორის საქართველოც იმყოფება. სტრუქტურული სრულყოფა და ადმინისტრირება. ეკლესია უპირველესად არის მერტკაცობრივი ორგანიზმი, მაგრამ ფუნქციონირებს რაც უთი სოფელში კონკრეტულ დროსა და სივრცეში, იგი იმავდროულად არის ორგანიზაცია და მას როგორც ინსტიტუცია სჭირდება სათანადო სტრუქტურული გამართულობა. ეკლესიის მართველობის დღემდე არსებული ფორმა გარკვეული თვალსაზრისით ეფექტური იყო. ეს არის ეპარქიების რიცხვის და საქართველოსა და უცხოეთში სამღვდელოების გამრავლება, მრავალი ტაძრის აშენება, მონასტრების დაფუძნება, სააღმდელო და საგანმანათლებლო დაწესებულებების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. მაგრამ თანამედროვე ვითარებაში გამოიკვეთა არსებული ფორმის დახვეწის აუცილებლობა, რაც გულისხმობს როგორც სტრუქტურულ სრულყოფას, ისე ადმინისტრირების საკითხების გადახედვას. აღნიშნული კონტექსტიდან გამომდინარე ვფიქრობთ, აუცილებელია, რომ ეკლესიის მართვაში გაიზარდოს წმინდა სინოდის როლი.
აქ მხედველობაში გვაქვს ეკლესიაში არსებული კრებსითობის პრინციპის აქტუალიზება, რომელსაც ეფუძნება ეკლესიის შეუცდომლობა. ზოგიერთ სინოდის როლის გაძლიერებას საეკლესიო მართველობაში საპატრიარქო მართველობისთვის საფრთხედ განიხილავენ, რაც ძირეულად არასწორია. ნებისმიერი კანონიკური მართმადიდებელი ეკლესიის მართველობის პრინციპი ეფუძნება კრებსითობის, იგივე სინოდალურობას, რაც გამოხატულია წმინდა კრების არსებობასა და მის სრულფასოვან ფუნქციონირებაში. თვით კრებას კი ეწოდება წმინდა, რადგან იგი სულიწმინდის მადლით იმართება. ასეთია მსოფლიო მართმადიდებელი ეკლესიის სწავლება და ამან არ უნდა გამოიწვიოს სხვადასხვა უსაფუძვლო და უმართებულო ინტერპრეტაცია. აღნიშნულ საკითხზე ყურადღების გამახვილება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მართმადიდებელი სარწმუნოების მთავარი პრინციპებიდან გამომდინარე, რადგან, როგორც ზემოთ უკვე აღვნიშნეთ, უცდომელობის სტატუსით სარგებლობს მხოლოდ და მხოლოდ კრებსითი ხმა წმინდა სინოდისა. ასე რომ აქ ჩვენ ვსაუბრობთ ეკლესიის შეუცდომლობისა და დაცულობის ხარისხის ამაღლებაზე, რაც ხელს შეუწყობს ეკლესიის ინსტიტუციურ მოწესრიგებას და ამავდროულად შექმნის მყარ წინაპირობას წმინდა სინოდის გადაწყვეტილებების მაღალი ლეგიტიმაციისათვის. აღნიშნული საკითხი ეკლესიის მთელ სასულიერო დას და მრევლს განაწყობს გაზრდილი პასუხისმგებლობით მოეკიდონ უმრავლესობით მიღებულ გადაწყვეტილებებს, რომლებიც კრებსითობის პრინციპიდან გამომდინარეობს. ამისთვის საჭიროა სინოდის ხდომებს შორის ჩატარდეს წინა მოსამზადებელი სამუშაოები, რომლებშიც ჩართული იქნება სინოდთან არსებული სპეციალური კომისიები. მათი საქმიანობა ეკლესიის პოლიტიკის მნიშვნელოვან საკითხებზე იქნება ორიენტირებული და სხდომებისთვის მოამზადებს კომპეტენტურ დასკვნებს შესაბამისი საკითხების შესახებ. ამ კომისიებში გაერთიანებული უნდა იყვნენ თეოლოგები, სოციოლოგები, ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები და ასე შემდეგ. კაცრად უნდა მიექცეს ყურადღება სწავლა მოძღვრებით და დოგმატურ საკითხებში კრებსითი, ანუ საერთო ეკლესიური პოზიციის არსებობის აუცილებლობას. აქ ჩვენ უპირველესად გულისხმობთ საეკლესიო პოლიტიკის ერთიანობას და იმგვარი ფაქტების გამორიცხვას, როცა ეკლესიის ოფიციალური სწავლების ან გადაწყვეტილების ან კიდევ პოზიციის გამოხატვისას სასულიერო პირები ურთიერთ საპირისპირო ინტერპრეტაციას ახდენენ, რაც მრევლში იწვევს დაბნეულობას, დეზორიენტაციას და შესაბამისად ამას მოდევს კონფრონტაცია. ასე რომ დასმული საკითხი მნიშვნელოვანია და აუცილებელი, თუნდაც იმის გამო, რომ გამოირიცხოს ყველა ტიპის შესაძლო კონფრონტაცია, განსაკუთრებით მაღალ იერარქთა შორის. ამის საწინააღმდეგო შემთხვევა კი შეასუსტებდა სინოდის ერთობას და შექმნიდა შიდა განხეთქილების საფრთხეს. ამდენად სრულფასოვნად უნდა დაიტვირთოს ეკლესიის სხვადასხვა სამსახურები და კომისიები, რაც შესაძლებელს გახდის მთელი საეკლესიო სტრუქტურის ეფექტურად ფუნქციონირებას და დროულ რეაგირებას სხვადასხვა სახის გამოწვევებზე, რადგან, როგორც წესი, მოვლენებზე დაგვიანებული რეაგირება ნაკლებად იძლევა სასურველ შედეგებს, უფრო ხშირად კი მისი შედეგები საპირისპიროა. ერთი სიტყვით დასმულ საკითხზე დიდწილად არის დამოკიდებული ეკლესიის მიერ მთისგან დაკისრებული მისიის წარმატებით განხორციელება. სასურველია მოხდეს სასულიერო პირთა აღრიცხვიანობის სისტემაში მოყვანა, რაც ერთი მხრივ გააუმჯობესებს ეკლესიის მიერ შიდა საზედამხედველო ფუნქციების განხორციელებას, ხოლო მეორე მხრივ წინაპირობას შექმნის თუნდაც მინიმალური სოციალური დაცვის გარანტიების შესაქმნელად იმ სამღვდელოების ოჯახებისთვის, რომლებსაც ჩვენი მრავალი თანამემამულის მსგავსად ძიმე სოციალურ პირობებში უხდებათ ცხოვრება. საეკლესიო და რელიგიური განათლების პოლიტიკის საკითხები. ეკლესიის მისიონერული საქმიანობიდან გამომდინარე დიდი მნიშვნელობა აქვს მრევლის რელიგიური განათლების საკითხებს. როცა რელიგიური განათლების საკითხებს ვეხებით, უნდა გავითვალისწინოთ, რომ პოსტსაბჭოთა ქართული საზოგადოება ხასიათდება კრიტიკული აზროვნების დიდი დეფიციტით, რომლის აღმოფხვრაც გადაუდებელ ამოცანას წარმოადგენს. ამის საჭიროებას გრძნობდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და სწორედ ამიტომ მიუთითებდა სკოლებსა და სხვა სახის საგანმანათლებლო დაწესებულებებში იმ დისციპლინების, მაგალითად ფილოსოფიისა და ფსიქოლოგიის
ინტენსიური სწავლების აუცილებლობაზე, რომლებიც ღრმა კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს ავითარებენ. საბჭოთა ტოტალური მემკვიდრეობის შედეგად დამკვიდრდა მეტისმეტად მავნე შეხედულება, რომ კრიტიკა ნიშნავს მტრობას. საჭიროა, რომ ჩვენ სწრაფად განთავისუფლდეთ საბჭოთა მემკვიდრეობის ამ მავნე გადმონაშთისაგან. როგორც წესი, მრევლის რელიგიური ცნობიერების სამაღლებას და შესაბამისად მის სულიერ განვითარებას ემსახურება სასულიერო პირი, რომელიც ამასთანავე არის საზოგადოებრივი აზრის ლიდერი. ამ კონტექსში უაღრესად აქტუალურია და გადაუდებელ ამოცანას წარმოადგენს განგრძობადი განათლების პროგრამების განხორციელება. ეკლესიის სოციალური დოქტრინა. ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის საზოგადოებრივი ფუნქციის უკეთ გამოკვეთის მიზნით აუცილებელია ეკლესიის სოციალური მისიის შემუშავება. აქ ჩვენ უწინარეს ყოვლისა უნდა ამოვიდეთ აღმოსავლური ქრისტიანობის ტრადიციიდან და მთავარი პრინციპებიდან, თუმცა ასევე საგანგებო ყურადღება უნდა დაუთმოთ თანამედროვე სამყაროს გამოწვევებსაც. ეს საკითხი გულისხმობს ეკლესიის მხრიდან არამხოლოდ ჰუმანიტარული დახმარების გაწევას, არამედ პირდაპირ კავშირშია ევანგელიზაციის პროცესთან, ასე ვთქვათ, მისიონერობის ახალი ტალღის დაწყებასთან. სწორედ ეკლესიის მისიონერული საქმიანობიდან გამომდინარე ხდება აუცილებელი სოციალური დოქტრინის შემუშავება. მით უფრო პოსტსაბჭოთა საზოგადოებაში, სადაც ნათლად უნდა გამოიკვეთოს, რომ ადამიანთა სოციალური უფლებების დამცველი არა მარტო სახელმწიფოა, არამედ ეკლესიაც. სოციალური დოქტრინა უნდა მოიცავდეს ეკლესიის ფუნდამენტურ შეხედულებებს: ომის, ტერორის, ეკოლოგიის, ეკონომიკის, ბიოეთიკის, ადამიანების უფლებებისა და ასე შემდეგ. ფიქრობთ, საჭირო იქნება წმინდა სინოდის შესაბამისი კომისიის ფარგლებში შემუშავდეს სოციალური დოქტრინის მონახაზი, რომლის განხილვას მიეძღვნება წმინდა სინოდის სპეციალური სხდომა. ქრისტიანული ზნეობრივ პრინციპებზე დაყრდნობით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სოციალური დოქტრინის შემუშავება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი მრევლის, ჩვენი ქვეყნის საჭირბოროტო პრობლემების გადალახვის პროცესში. ეკლესიის სოციალური მოძღვრების განვითარების წინაპირობას ვხედავთ წმინდა წერილში, სადაც იესო ლოცვით მიმართავს მამას: არ გევედრები, რომ წუთისოფლიდან წაიყვანო ისინი, არამედ რომ დაიცვა ბოროტისაგან. და კიდევ: როგორც შენ მომავლინე წუთისოფელში, მეც ასევე მიმავლინე ისინი წუთისოფელში. ფიქრობ, რომ ზემოთ დასმული პრობლემების გადაჭრა მნიშვნელობად შეუწყობს ხელს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, რომ ღირსეულად გაუმკლავდეს თანამედროვეობის გამოწვევებს და ყველაც წარუძღვეს თავის სულიერ შვილებს წრეთით აღდგომილ მაცხოვართან შესახვედრად. დღეს კი, დღეს საყოველთაო სიხარულია ცათაშინა და ქვეყანასაზედა. რამე თუ ქრისტე აღსდგა მკვრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამთხუნველი, დასაფლავების შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი. რაც გიხაროდეთ, შვილო ღვთისანო, ქრისტე აღსდგა. გრიგოლი მიტროპოლიტი ფოთისა და ხობისა, წინვალე აღდგომა, 2018 წელი.